მასამ მოყარე მოყრისა ჯნური ხელი ვინმე გაუძლებლად სულთან არამედ როსტევან მეფე ღმისაგან ჯოგი ნადირთა ანგარიში მიუწყდო ჯდა მარტოსა ახეს უცხო მოყმე ვინმე სამ მიუწერს გულა მოსკვნილი ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისა დამის შოთა რუსთაველი ვეფხის ტყაოსანი დასასრული გასრულდა მათი ამბავი ვითა სიზმარი ხამისა გარდახდეს გავლეს სოფელი ნახეთ სიმუხთლე ჟამისა ვის გრძლად ჰგონია მისთვისა არის ერთი საწამისა წერ ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისა დამისა ქართველთა ღმრთისა დავითის ვის მზემსახურებს სარებლად ესე ამბავი გავლექსე მე მათად საკამათებლად ვინ არის აღმოსავლეთით დასავლეთს ზართა მარებლად ორ გულთა მათთა დამწველად ერთ გულთა გამახარებლად დავითის ქნანი ვითავ თქვნე სიჩალხე სიხაფეთანი ესე ამბავი უცხონი უცხოთა ხელმწიფეთანი პირველ ზნენი და საქმენი ქებანი მათ მეფეთანი ვპოვენ და ლექსად გარდავ თქვენ ამითა ვილად ფეთანი ესე ასეთი სოფელი არვისგან მისამ დობელი წამია კაცთა თვალისა და წამწამისამ წრობელი რასა ვინეძებ რასაქნე ბედია მაყივნებელი ვის არ შეუცვლის კარგია ორისა ვიყოს მხლებელი ამირან დარეჯანისზე მოსეს უფია ხონებს აბდულ მესია შავთელსა ლექსი მას უქეს რომელსა დილარგეთ სარგისთ მოგველსა მას ენა თავშ რომელსა ტარიე მის სარუსთველსა მისთვის ცრემ შეუშვებელსა სამ მოყარე მოყრისა ჯნური ხელი ვინმე გაუძლებლად სულთან არამედ როსტევან მეფე ღმისაგან ნადირთა ანგარიში მიუწყდო ჯდა მარტოსა ახეს უცხო მოყმე ვინმე სამ მიუწერს გულა მოსკვნილი ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისა დამის შოთა რუსთაველი ვეფხისტყაოსანი